როგორ ხდება მასწავლებელი დაგვიანებულ ბავშვს? შემოაღო კარები. პირველად ეტყვის მასწავლებელი, კაი, მიპატიებია დაჯექი შქარა და აბა მოემზადა ჩაერთვი საქმეში. მაგრამ თქვათ იგივე ბავშვმა ხვალეც დააგვიანა. რას ეტყვის ჩვენი მასწავლებელი? ეტყვის ბიჭო, რა მოგევიდა შენ კაცო, გუშინას დააგვიანე, დღესაც დააგვიანე, მესამედ აღარ გააკეთო ეს. ჩვენ მუშაობ და ხელი გვეშლება. ეხლა მე მინდა გავაზიოდო ეს მოდნა თქვა და მესამედაც დააგვიანა ბავშვმა. ხო? მასწავლებელი რას ამბობს? ხვალ მშობლის გარეშე არ მოხვიდე, რას აგავს ეს შენი ყოფაქცევა გასო? როგორ შეიძლება გაგვძე ერთხელ შემოაღო კარი, მეორედ, მესამედ არ მოხვიდე დედის გარეშე, თორემ არ დაგიშვებ გაკვეთილზე. მაგრამ თუ მოვიდა დედის გარეშე და მაინც დააგვიანა, მაშინ გამოწერილია უკვე სხვა რეცეპტი. არ შემოხვიდე კლასში. წადი დირექტორთან, წადი სასწავლებლად და აი ასე, მოკლედ, შეიძლება თლადასი არ არის, მაგრამ აი ესეთი ზომებია. დაგვიანებული ბავშვი ჩვენ არ გვსიამოვნებს. ახლა მივხედოთ, როგორ მოიქცევა ჰუმანური მასწავლებელი. ხო გახსოვთ ჰუმანური ვინ არის არა? ვინც თავის თავში უკვდავებას ეძებს. და ეძებს ბავშვის გავლითაც, იმიტომ რომ მარტო თვალები დახუჭული ჩემ თავში, ჩემს უკვდავებას ვერ ვიპოვი. ჩემს საუკეთესო ძალებს ვერ აღმოაჩენ. თქვენთან ურთიერთობები და ეს საუბარი მინდა თქვენთან ჩავატარო, რომ როცა საუბარი დამთავრდება, დავინახო რომ თურმე უკეთესი გავხდი. მეტი სიამოვნება მომენიჭა, სიხარული მომენიჭა მეტი, სიტყვა დავხვეწე ჩემი, აზრი გამოუკეთე ქართველი მასწავლებლისთვის. თუ ეს არ მოხდა და ეს არ დავისახე ეგეთი მიზნები, ამ შეხვედრებსაც აზრი დაეკარგება ჩემთვის და შეიძლება თქვენ რაღაცა მოგბრძანდით აქა, რომ რაღაცა გაიგოთ არა? მაგრამ თუ ისე ზიხართ ერთი შევხედო ამონაშვილი რა ანეკდოტებს ყვებაო, ეს არ გაგიმართლდებათ. მაშინ მე რაღაცა მიზნები გვაქვს. როგორ მოიქცევა ჰუმანური მასწავლებელი დაგვიანებული ბავშვის მიმართ? აი როგორ. დაიგვიანა, შემოვიდა გვიან, გაუღიმებს. ოღონდ არ გაგიკვირდეთ ეხლა ვინც ავტორიტარულად აზრუნებს, პირ დააღებს და იტყვის რა ებს ლაპარაკობს ეს ამონაშვილიო. მაგრამ ვინც უკვე ჩემსკენ გადმოიხარა, არა? ისის დააღებს პირს გაოცებისგან, ბიჭო ეს რა კარგი რაღაცააო. აი, ორი დამოკიდება ერთიგივე მოვლენისადმი. გაიღებს მასწავლებელი, უი, შენი ჭირიმე, რა კარგია რომ მოხვედი, გელოდი მე შენ. გელოდი, მე შენ გელოდი. გელოდი. დაჯექი ჩემო კარგო, დაგვეხმარე. დააგვიანა მეორე დღესაც. გუშინელი მე აღარ მახსოვს. არ გაუხსენებ გუშინს, როგორ არ უცხენია გუშინაც, გუშინცნაც, ეს არას ბავშვს წარსული არ უყვარს. მით უმეტეს როცა უხსენებ წარსულ ცუცს, ბავშვი გიждდება ამის გამო. გამიგეთ, მოთმინებას კარგავს, მდგომარეობიდან გამოდის. მეორე დღესაც დააგვიანა, გაუღიმებ ისევ და ვეტყვი, ვაიმე, უშენოდ გვიჭირდა, ბიჭო, როგორ მოგვისწარი შენ ჩვენ, დაჯექი დაგვეხმარე რა, თუ ღმერთი გწამს. შეგვეშველი, თორემ რაღაცა ძნელი მაგალითია. მესამედ დააგვიანებს და მერვედ დააგვიანებს, ყოველთვის ვეტყვი, მე შენ გელოდებოდით, ჩვენ შენ გელოდებოდით, უშენოდ ჩვენ გვიჭირს, უშენოდ ცხოვრება არ დგება, გაკვეთილი გვეშლდება უშენოდ. გამიგეთ, უნდა ბავშვს დაუმკვიდრო რწმენა, რომ ის ადამიანებს ძალიან სჭირდებათ. ადამიანების გარეშე, მის გარეშე ადამიანების რაღაცა უჭირთ, რაღაცა წინ ვერ მიდიან, მისი აზრი უნდათ, მისი ქცევა ყოფა სჭირდებათ, მისი ნების ყოფა, ყველაფერი უნდათ მისგან. აი მე ამას დაუმკვიდრებ ბავშვს და მის ამ დაგვიანებას აი ამისთანა წარმოდგენებში გადაუტან. ეხლა ვიღაცა შეიძლება იძახოს, რომ ეს რეებს ლაპარაკობს, მაშინ მე ბავშვმა დააგვიანოს და მაშინ ეს სულ აგვიანოს ყოველთვის. თუ ერთხელ დაუგვიანდა ვაპატიე, მეორედ ვაპატიე, მესამედ ვაპატიე და სულ ველოდები, მაშ ის მიეჩვევა ამას. არა ხართ მართალი შემოჯობ, რომ დამესაჯა პირველად მეორედ მესამედ რა, ის რაღაც მიეჩვეოდა. შიშს მიეჩვეოდა, ხო? რომ მასწავლებელი დამჟეჭ ქარა წავიდე გაკვეთილზეო, დამიყვირებს და ანარ შემიშვებსო. სად უფრო კარგ რამეს მიეჩვევა ბავშვი. აქ მიეჩვევა რომ ის ადამიანებს სჭირდება და აი როცა მე გულში მიჩნდება აზრი რომ მე ადამიანებს სჭირდები, ისინი მე მელოდებიან. ჩემი ფეხი აჩქარდება. გამიგე და სამამდე საქმეს არ მივიყვან, ხუთ დაგვიანებამდე საქმეს არ მივიყვან. სადღაცას ამას შევწყვეტ, მოვსპობ. მიზეზებს მოუხსნი ამისას. იმიტომ რომ მე თურმე ადამიანი ყოფილვარ და მე უყვარ ვარ. მე ვუნდი ვარ, მე ძალა ვარ. მე ვეხმარები, მე მიმყავს რაღაცა. აი ხედავთ, ეს თითქოს და დანაშაული ბავშვისა, რამხელა სიკეთით შეიძლება შემოატრიალოთ
მისივე აღზრდის მიზნით. მაშინ სადმე დაიხსენეთ ეს მეთოდი. მე შენ გელოდი. მე შენ გელოდები. უშენოდ მიიჭერს. ჩვენმა მასწავლებლებმა იცოდნენ კიდევ სხვა რაღაცა მეთოდები ამასთან დაკავშირებით, იცით? აიღებდნენ ტელეფონს მაშინ აბა სად იყო 60-ან 70-ან წლებში მობილურები და ურეკავდნენ ბავშვებს. ბიჭო, ისე რომ მე შენ ძალიან მჭირდები, უშენოდ გაკვეთის ვერ დავიწყებ ხვალე. ვერ დავიწყებ და თუ შეძლო, არ დააგვიანო, კარგი? კი არ დაემუქრა, კი არ უთხრა, მშობელი კი არ დაასმინა. მშობელთან. სთხოვა, თუ შეიძლება, არ დააგვიანო, რომ მე მიიჭირს უშენოდ გაკვეთილის დაწყება, რაღაცა მინდა ვთქვა და თუ შენ არ ახარ, შეიძლება ისე არ გამომივიდეს. აი ბავშვი გრძნობს, რომ მასწავლებელიც კი ჩემზეა დამოკიდებული. არა, ანდა შობელს წერილს, პატარა წერილს, ლამას კონვერტში ჩადებულს დავაწეპებთ, ბავშვი მიცემ რომ გადასცდა და სახში რომ გახსნიან, რა საიკითხავს, იცი დედა? ქალბატონო მარიამ, იცით რა საუკეთესო ბავშვი ყავთ? კი დაიგვიანა დღეს, მაგრამ ეგ რომ არ მოსილიყო დღეს, ჩვენ ბევრი აღმოში ხელი შეგვეშლებოდა. მადლობ თქვენი ჭირებეთ. დავაბიზღე ბავშვი. არა. არა, აუმაღლე ბავშვს დედის თვალში. წარმოდგენები. დედას დავანახე თავისი შვილის სხვანაირად. იმ დღეს ბავშვთან ურთიერთობა დედას როგორი ექნება? ბრაზიან ჩხუბიანი? ამრიგად გამოდის რომ მე ამ მეთოდით ოჯახში ურთიერთობასაც კი ვცვლი. ვაუმჯობესებ ბავშვის სასარგებლოდ, რომ მე ბავშვის მყავს საზრდავი, თორემ მშობლებმა თავის დიდები არიან და თავის თავს მიხედავენ ისინი. მაგრამ იმათ რომ ბავშვი დამიზიანონ მე, იმიტომ რომ ყველა მშობელი მართლა მშობელი კი არ არის, გამჩენია ბავშვი, მაგრამ გამზრდელი აღარ არის. გაჩენა ადვილია, ჩემო ძვირფასებო, 9 თვე უნდა გაჩენას, მაგრამ 9 წელიწადი არ ყოფნის გაზრდას. არა? აი ეს ერთი მეთოდი. გამოიყენეთ ეს, დაუყოვნებდი. თუ ხვალ სკოლაში და ვიღაცამ დაიგვიანა, მე შენ გელოდი. გაუღმე და ძალიან თავმდაბლურად. ხომ, პატივისცემ, ბიჭო, რა კარგია რომ მოხვედი. გელოდი შენი ჭირვე მე შენ და მადლობთ რომ მოხვედი. მოვიდა, ხომ არ გაიქცა. ხომ არ გაგექცა, შეძლო სულაც არ მოსულიყო. მაგრამ მოვიდა.